იყო. Ოფიციალური მოსკოვი ქართულ-რუსული საზღვრის აფხაზურ მონაკვეთთან სატრანსპორტო მიმოსვლას ჩაკეტავს. სოჭის ირგვლივ აკრძალული ზონა უნდა შეიქმნა, შესაბამისი განკარგულება რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა გასცა. დოკუმენტის მიხედვით მომავალი წლის 7 იანვრიდან 21 მარტამდე სოჭში განსაკუთრებული რეჟიმი იმოქმედებს. აიკრძალება ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტის შესვლა იმ ტერიტორიაზე, სადაც ზამთრის ოლიმპიადის ჩატარება იგეგმება. რეგულაცია არ ვრცელდება რკინიგზაზე და სამაშველო სამსახურზე. დახურული ზონის ნაწილი ასევე ყარაჩაი-ჩერგეზეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე გადის. შეგახსენებთ, რომ ჩრდილო-კავკასიური შეერაღებული მეამბოხეების ლიდერმა დოკუმაროვმა რამდენიმე თვის წინ მებრძოლებს მოუწოდა რუსეთის ტერიტორიაზე ოლიმპიადის ჩატარება არ დაეშვათ.